სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა შვილისათა ამინ. ძმანუდან დღეს უდიდესი სასიხარულო ამბავი უნდა გაცნოთ და მანამდე მინდა შევეხმიანო ამ დიდებულ თოვს, ზამთარს, შევეხმიანო როგორ ესე იგი ზოგს არ უყარ ზამთარზე, ნახეთ რა სილამაზეა და ესეთი ლამაზი არ ზაფხულში ყოფილა ტაძარი და ირგვლივ ტერიტორია, არც გაზაფხულზე და არც შემოდგომაზე. არც ძალიან დიდი სილამაზეა ხარ, ფანჯრებიდან ესე ჩანს და გარედან კიდე უფრო ლამაზი იქნება. დარწმუნებული ვარ. ასე რომ არის ესეთი კომპოზიტორი, კათოლიკე მღვდელი იყო ის ანტონიო ვივალდი, რომელსაც აქვს წელიწადის დრონი, იცით ალბათ ყველას მოგისმენიათ. არაჩვეულებრივია ზაფხულიც ეს დაწერილი მუსიკა ამ თემაზე, ზამთარიც, შემოდგომაც, გაზაფხულიც. აი ზუსტად ეს აზრია ჩადებული, რომ ყველა ეს დრო თავის მელოდიას უკრავს, თავის სილამაზე აქვს მანუ და ნუ რაღაც არაჩვეულებრივია ზამთარი და ყოველი დრო უნდა შევირგოთ, ეს ღვთისგან არის მოცემული და ჩვენ ხშირად ვისაუბრია, რომ განსაკუთრებით საქართველო ისე დააჯილდოვა ღმერთმა, რომ ყველა დრო აქ, აი აქ იგემებ ყველა დროს განსაკუთრებით, რაღაც საოცარია საქართველოს ზამთარიც, გაზაფხულიც, ზაფხულიც და შემოდგომაც მარტო დაკვირვება. ესე იგი, რა უნდა გავხსნოთ, რა სასიხარულო ამბავი. მე ძალიან რაღაცნაირად უიმედოდ ვიყავი, რადგან ჩვენ ქართულად არ ქონდა იოანე ოქროპირის წიგნე თანამედროვე ენაზე. ნუ რა არის, წარმოიდგინე. და აი როგორ გავიხარე, რომ გავიდი აი ჩამოიტანე წიგნებს განახებ თან რა кай გამოცემა, რომ ქართულად როგორც იქნა თანამედროვე ენით, თორე ძველი ენით არის, მაგრამ ნუ ჯერ არავის რა ერთ მათე სახარება და განმარტება და ივანეს იგი დაიბეჭდა, მაგრამ ძირითადად არ ხელნაწერთა ინსტიტუტია და ეხა იგი ყოფილა, მინდა რომ ყარგა და მაინც თანამედროვე ენაზე უნდა ყოფილიყო და აი როგორც იქნა გამოიცა ზმანოდან 4 ტომი, გვპირდებია 2017 წლამდე 24-ე ტომი გამოიცა. ეს არის დიდი გამარჯვება, სულიერი გამარჯვება ზმანოდან. იმიტომ რომ და მე გვპირდებია რომ აი ეს მამები, ვისაც ვასახელებთ ჩვენ რო უზარმაზარ ლიტერატურა აქვს სასულიერო დაწერილი, ყველაფერი ეს ნელა გამოიცემა და ესე დიდებულად. ნუ თარგმანი ну ყოველ შემთხვევაში მე ასე ვთვლი, სხვაც ასე თქვენს, რომ საშუალო და კარგი ასე დონეზე არის. ეს საკმარისია და დიდებულია ზმანოდან. თან თუ გახსოვთ, როდესაც საქართველოს აფხაზეთი დაკარგა, როცა დავკარგეთ ჩვენ აფხაზეთი, თუმცა დავკარგეთ რა საქართველოა და ყოველი ქართველის გულში ყოველთვის იქნება აფხაზეთი დაუკარგეთ საქართველოს, იმედია რომ დროებით ეს მოხდა იოანე ოქროპირის ხსენებას, ჯვარტამაღლებას ზმანოდან. და მაშინ რაღაც ისეთი ტრაგედიის მასნე იყო ეს. ხო, ახლა როგორი საქმეა, იოანე ოქროპირი რომელიც საქართველოსში იყო დასვენებული, აქ იყო მთელი 32 წელი კამაში აფხაზეთში, მერე ნუ გადაასვენეს ბერძნებმა, იმ დღეს მისი ხსენების დღეს დავკარგეთ აფხაზეთში. ну а როგორ ისი ნიშანი იყო ეს და რა ხასიათი. აი დღეს ზმანოდან ჩვენ ხაროთ რომ იოანე ოქროპირი მოგზანდა, შეიძლება ასე ვთქვათ მისტიკურად, იმიტომ რომ იოანე ოქროპირის ნაშრომების გამოჩენა ეს ნიშნავს მის მოგზანებას საქართველოში და ამინ ყოფილიყო ნიშანი იმისა, რომ საქართველოს გამთლიანდება და ყოველივე კარგი იქნება ჩვენს ქვეყანაში. ეს დიდი სიხარულია ზმანოდან. მოიტანეთ ციგნები მოიტანეთ დროზე, რა მოგივიდა კაცო, ერთი წუთი უნდა ახლოს ჩამოს, მიავდივარ ერთ წუთში და ჩამოვდივით ზმანოდან. გუში წი გუში მე мама გიორგი мама ლაზარე ვერ მოახერხა ჯერ კიდვა, იმიტომ რომ გაიჭიდა თან ესეც არის სასიხარულო, რომ დაიტაცეს ეს ციგნები ალილომ გამოცა, ძალიან სასიხარულოა ესეთი დაკაცება მოხდა და ერთი ციგნიც არ დარჩა.
ესე იგი ვკითხულობდი დღე ღამე და ხარობდი და ერთმანეთს უზიარებ თან მამა გიორგი მოდიოდა მეუბნებოდა ნახე აქ რა წერია თან მეუბნებოდი ნახე რა წავიკითხე და ასე შემდეგ და მოკლედ დღეს მანდა დანო წმინდა მამების ნაშრომების ოკეანეში უნდა ვიცურავო დღეს წმინდა წერილის ოკეანეში უნდა ვიცურავო დღეს წმინდა და ცხოვრების ოკეანეში უნდა ვიცურავო და მე ყველაფერს ამას რა შეიძლება მოკლედ შევეცდები მოგახსენოთ. ეხა იმხელა დიდი სიხარულია და პირველი რაც გადავშალე, პირველივე გადაგება, ჰომილია ესე წერია, ჰომილია იგივე გადაგება, იწება ას. და სხვათა შორის ეს აზრი, ეს იდეა, რაც ეხა იოპროპილი და წავიკითხა, მინდოდა სულ მეთქვა. მაგრამ ვერ ვამბობდი რაღაც გადავდე და აგერ იოპროპილი მომეხმარა ეხა და იოპროპილის სიტყვას გიკითხა. სიხარული და ბედნიერებით ვივსები ახლა. როდესაც ხედავ თუ როგორ იმყოფა ღვთის ეკლესია თავის შვილთა სიმრავლე ყოველი თქვენგანი აქ უდიდესი სიხარულით მოისწრაფოთ. როდესაც თქვენ ნათელ სახეებს უმზე თქვენივე სულიერი ხიარულების აშკარა მოწმობას ხედავ, როგორც აღმოთქვა ბრძენმა სოლომონმა ხიარული გული სახესაც ახარებს. და მართლაც მანდა დანო ზუსტად ეს მინდოდა მეთქვა ისეთი დიდი სიხარულია ხოლმე და ამას დაინახავ, ამას ვერ დაინახავს. აი სტიხაროსანი აქ დგომი, იმიტომ რომ ჯერტი ესენი არ უნდა იყურებოდეს თქვენსკენ. მე უნდა ვიყურებდე, როცა ვქადაგებ. ამიტომ მე ვხედავ ამ სახეებს. თან ნუ ეს ისეთი სახეებია, როგორ გითხათ, აი როგორ ამბობს ოქროპირი, ძალიან დიდი სიხარულია. და რატომ არის დიდი სიხარული? იმიტომ არის ძმანო და დანო, რომ ჭეშმარიტი ქრისტიანი ხვდაებრივ მოძღვებას და მე რა წერია, ჩემსაც ხომ ვკითხულობ რამეს? ვკითხულობ ხოლმე ძირითადად სულ ყოველთვის წმინდა მამების ნაშრომებს. ამიტომ ძმანო და დანო, წმინდა მამების ნაშრომებზე დავანებულია სული წმინდის მადლი. ამიტომ როცა ამას უსმენ და თუ მზადარ სმენ, ხო? აჰა, თუ მზადარ არის და უსმენს ათეისტი შემოვიდა, ანი ჰილისტი უსმენს ისე გულგრილად, ანუ ვიღაცა უნდა დასინო და იმიტომ უსმენ, ნუ მაშინ სატანური სახე და სატანური ის იქნება აღბეჭდილი იმ სახეზე, მაგრამ ადამიანი როცა ქრისტეს მოწყურებულია და ეს სახეები ძალიან ბევრია, თითქმის ყველა ასეთია, როდესაც ჩვენ ვკითხულობთ ამ დიდებულ ნაშრომებს, უნდა ნახოთ თქვენი სახეები როგორი. და აი ზუსტად ოქროპირი ამას ამბობს და პირადად მე ჩემი პრაქტიკიდან მინდა გითხრათ, რომ ისეთია თქვენი სახეები, რომ როცა მივდივარ მე აქედან, მომავალ პირამდე დიდი მონდომებით წერ, რომ ახალი ქადაგება შექმნა, ახალ მამების ნაშრომებიდან მოვიტანო სიტყვა და დიდი სიხარულით კვირას კვლავ გადმოგცე ძმანო და დანო. აი მე მინდა დანახოთ, ნახეთ რა, აი 4 ტონი გამოვიდა რა დიდებული. კარგი გამოცემა მომავალ შემთხვევაში საშუალო და ცუდი გამოცემა არ არის. შეიძლება ფრიადი არ უწოდოთ ამას, ფრიად კეთილი, მაგრამ კეთილი და კარგი გამოცემა, აი თქვენ ხედავთ, კარგი ლამაზი შრიფტია, მე მიყვარს ესეთი შრიფტი, მე ყველაფრით აღჭურვია და თარგმანსაც არ აუშავს, ასე რომ ეს დიდი გამარჯვება და დიდი ბედნიერებაა ძმანო და დანო. თან 15 ლარიც ერთი ტომი, ნუ ასეთი წიგნი, ეს სკერუქტიანი არ არის ნამდვილად ძვირი. და აი მე მივდივარ და აი მე მამხნევებს ეს სახეებს ძმანო და დანო, როგორც ოქროპირიც ამბობს. და წარმოიდგინეთ ეხლა ასეთი სახეები რო არის და ანუ თქვენ ბრევლი მე მაძლევს იმისას, რომ მე წავიდე და დიდი მონდომებით მოამზადო ახალი ქადაგება. აბა წარმოიდგინეთ ეხლა აქ რომ იყოს 5 კაცი ან 10 და აქ 5 ამხნარებდეს, როცა მე ქადაგებ, 2 გადიოდეს, შემოდიოდეს, 3 ცალფალა მისმენდეს, ეხუჩებოდეს თვალი და ეძინებოდეს, მე როგორი მონდომებული ვიქნე, ხო? წავალდა რა თქმა უნდა, ასე რომ ძმანო და დანო, მე გახარებული ვარ, თქვენც გახარებული ხართ. ეს არის ნიშანი იმისა, რომ სამწყსო ელოდება არა მღვდლის ძმანო და დანო, არა მღვდლის, არამედ ქრისტეს სწავლებას.
ჩვენ ეკლესიაში კიდე ერთხელ ვიმეორებ, ზოგი ამბობს, მაპყოლებს ეპისკოპოსი, მაპყოლებს მდელი, მაპყოლებს დიაკვანი, მაპყოლებს სტიხაროსანი, კიდე ერთხელ ვამბობ, ჩვენ ეკლესიაში მოვდივართ არა ეპისკოპოსისთვის, არა მდლისთვის, არა დიაკვნისთვის, არა სტიხაროსნისთვის, არამედ მოვდივართ ქრისტესთვის. იოანე ნათლისმცემელზე მეტი დიდი მოწყალი არ არსებობს, ძმანო და და. და როდესაც მას უთხრეს მან ქრისტეს შესახებ, მან უთხრა, რომ მე არაფერი, ქრისტეო, მას დაემორჩილე. მე დამანებეთ, მას დაემორჩილე. წარმოიდგინეთ იოანე ნათლისმცემელმა რა თქვა და ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ მღვდლებმა. თუ ჩვენ დავიწყებთ ჩვენს თაყვანისცემას და მოამზადებთ მრევლს იმისთვის, რომ ჩვენი თაყვანისმცემლები იყოთ თქვენ, მაშინ ჩვენ წარმოვიწყვეთია სულიც და მრევლიც, მანო და და. ყოველი მდელი, ჭეშმარიტი მდელი, მაშინ არის ნამდვილი მდელი და ქრისტეს მდელი, რომ ის ამზადებს ქრისტესთვის ასავის ღვთაებრივ მოძღვებას, სწორ მოძღვრებას, რომ მრევლმა იარო სწორად და იყოს თაყვანისმცემელი ქრისტესი და არა კაცისაც, მანო და და. აი მეც ძალიან დახარებული როცა უყურებ ხე სახებს, ვამზადებ ხოლმე ძმანო და დანო, გადაგებებს. აი შვი მეორეს ჰომილიას და ვკითხულობ. უდიდესი სიხარული მახსებს დღეს, ამბობს დაები ოქროპები. თქვენ საყვარელ სახებს რომ შევცქეთ და მართლა შვილების მოყვარული მშობლებიც კი. ნახე რა სახე. ვისაც ბავშვები გასახვევია და უდიდეს სიამეს ანიჭებენ თავიანთი სათნოებით და ზრდილობით, არ ხარობენ და მხიარულობენ ისე, როგორც ხარობ და მხიარულობ მე, როდესაც ხედავ ეს თქვენი სულიერი კრებული, ვით მოგროვდა ღვთის სიტყვის მოსმენის ცოცხალი სული, ხედავ ვით ისწრაფით სულიერი ნადიმისაკენ. ძმანო და დანო, მოკლედ დიდი გამძი გვაქვს, ერთი ტომი 70 ჰომილიას, ანუ 70 ქადაგებას იტევს და 4 ტომი 4-ჯერ 70 ეს ნამდვილად და კიდევ პირდებიან, კიდევ ვიმეორებ, სანამ ამას არ ვითხავთ, ეს წელიწად ნახევარს გავა და პირდებიან, რომ 24-ვე ტომი იქნება თარგმნი. დიდი გამარჯვება, დიდება უკაც და მადლობა ღმერთს ყველაფრისათვის. აი მესამე, რომელიც ამოვიწერე, ამასაც წავიკითხავ გარეგან, ხარო სხვა ქადაგებას, რომ ხედავ მოსასმენად შეკრებილებს, უდიდესი სიამოვნებით რომ იღებ ჩვენს დარიგებებს, ეხლა წუხანდელი ტრაპეზის ნარჩენებს შემოგთავაზებ. ეს ჩამოუწერე იმიტომ, რომ ჩვენ წინა ქადაგებაშიც დაგვრჩა ნარჩენები წინა ქადაგებისაც, მანო და დანო, მე შეგვიდი თქვენ, რომ ის ანტიოქიის ტაძარი, რომელიც ხეთაში წინა კვირას რომ ვისაუბრებ ჩვენ, იქ არის დავანებული მადლი პავლესი, იქ არის დავანებული მადლი გამალიელისა, მადლი ნიკოდიმოსისა, მადლი გამალიელის შვილი აბიბოსის და ვეღარ მოასწარით, ვერ ჩავატიეთ ერთ საკვირაო ქადაგებაში, რომ აგვეხსნეს რატომ არის დავანებული და აი დღეს იმ ნარჩენებს, როგორც ოქროპილი ამბობს, დღეს შემოგთავაზებ და ახალ ქადაგებასაც დავამატებ, იმიტომ რომ დღეს მოკლედ, რა თქმა უნდა, ვეცდები ამას ყველაფერს, დღეს არის თეოდოს დიდის უდიდესი ასკეტი მამის ხსენება და როარ შევეხოთ განსაკუთრებით აი სამი რამ მაქვს ამოწერილი მისი ცხოვრებიდან, ძალიან დიდ სულიერ მადლს მივიღებ ძმანო და დანო. მანამდე კი ესე იგი აი გავნაბძოთ ოქროპილი, ესე იგი ნარჩენებზია ლაპარაკი და ტრაპეზის ნარჩენები რაიმე ნივთიერი არ გეკონოთო სულიერი ტრაპეზის. სულიერი ტრაპეზის ნარჩენი, ეს არის სულიერი ტრაპეზის ნარჩენი. ესე ხორციელი არ გეკონოთო, ანუ გოჭი და რა. ნარჩენი საჭმელი ერთი ან ორი დღის შემდეგ უსიამო ხდება. ხროლდება და გადასაგდებია. სულიერი ნარჩენები კი ღვთიურია და დრო მათ ვერაფერს ნებს, ისინი ყოველთვის ერთნაირად სასარგებლოა, ყოველდღურად ახალი სიტყვების მომტანი და მათი დაგემოვნების მსურველისთვის სრული ნეტარების მომიჭებენ. მას თუ ასეთია ეს ნარჩენები, რა თქმა უნდა, თქვენს მოისურვებთ მათ დაგემოვნებას. დიახ, მანდ და დანო და მეც დავიწყებ ის, რაც გამოჩა ნარჩენებს მოგაწვდით დღეს და ასევე დავასრულებ ახალი წმინდა შევეხები ახალ წმინდას თეოდოს დიდს, დღევანდელ წმინდას. ესე იგი, ძმანო და დანო, ჩვენ გადავდივართ ისევ ცხეთაში,
ისევ იმ დიდებულ ადგილზე, ანტიოქიის ტაძარი შეგახსენებთ, რომ ეს არის სვეტი ცხოვლის უკან, სანაპიროსკენ, მტკვრის და არაგვის შესართავთან, დგარი პატარა მეოთხე მეხუთე საუკუნის ანტიოქიის ტაძარი, სტეფანე პირველ მოწამის სახელზე. და აი ნახეთ რა ხდება. კიდევ ვიმეორებ, შეიძლება ამ ქადაგებაში ბევრი რამ გამეორება, წინა წლების ქადაგებისა, ორი წლის უკან, სამი წლის უკან გამალიოზე ვიქადაგეთ, მაგრამ ძმანო და დანო, თუ ხორციელი, მითუმეტეს სულიერი საკვები, თუ ხორციელი, თქვათ ერთი ორი თვის უკან ხინკალი რო ჭამე, ეხლა ხო დიდი სიამოვნებით შეჭამთ ხინკალს, არა? დღეს თქვა, აი ესევია და მითუმეტეს სულიერი, ამიტომ ზოგიერთი რამ გამეორდება და ეს არაფერს არ უნებს, პირიქით აგვავსებს და სხვა რაკურსითაც დავინახავთ. ძალიან გამრავდა, ეხლა უკვე წმინდა წერილიდან კითხულ საქმე მოციქულთა. ძალიან გამრავდა მოწაფე, კიდევ მეორებ ხსნით იმას, რატომ არის სტეფანე პირველ მოწამის სახელობის ტაძარში, რომელსაც ანტიოქია ეწოდება, პავლეს, გამალიელის და აბიბოს და ნიკოდიმოსის მადლი. ძალიან გამრავდა მოწაფე. მაშინ 12-მა მოციქულმა მოიწვია მოწაფეები და უთხრა: არ ჩვენი ღვთის სიტყვის მიტოვება და სუფრების მომსახურება. ძალიან ბევრი რო გამრავდა, ბევრი იყო ღარიბი და ხომ უნდა მომსახურებოდა რა, ვინმე რო ამ ღარიბებისთვის ეჭმიათ ძველად. აი პირველი თემი როგორი იყო ძმანო და დანო, პირველი თემი წირვის მერე ყველა მიდიოდა ტრაპეზზე, ერთად ჯდებოდნენ, ჭამდნენ, სვამდნენ, მერე ისე ლოცულობდნენ და ასე შემდეგ. აი ესეთი იყო პირველი თემი და აირჩიეს შვიდი კაცი, ესე იგი მოციქულებმა რა თქვეს, რომ ჩვენ უნდა ვიქადაგოთ ღვთის სიტყვა. ხო და ეხლა თუ დავიწყეთ ამ განა უკადრისობდნენ უბრალოდ მოწდებითო ღვთის სიტყვის ქადაგებასო და უმჯობესი აირჩიოთ შვიდი ადამიანიო, დიაკვნები აირჩიეს, რომლებიც მოემსახურებიან ამ საქმეს. აირჩიეს შვიდი კაცი, ჩვენ კი ვიყოთ ლოცვასა და სიტყვის მსახურებაში, ანუ ჩვენ ვიქადაგოთ და ამოირჩიეს სტეფანე და სხვა, იცი თქვენ. მადლითა და ძალით ახსავსე სტეფანე, დიდ სასწაულებს და ნიშნებს ახდენდა ხალხში. ად, ესე იგი ვისი სახელობის ტაძარიც არის ცხეთაში. ადგნენ და სინაგოგიდან კამათი დაუცხეს სტეფანეს, მაგრამ ვერ შეძლეს წინააღმდგომოდეს სიბზესა და სულს, რომლითაც ის ლაპარაკობდა. მაშინ შეიპყრეს იგი, სინედრიონში მიიყვანეს, ყველა ვინც სინედრიონში იჯდა, უყურებდა მას და ხედავდა მის სახეს, როგორც ანგელოზის სახეს, ძმანო და დანო. გახსოვთ დავით გურამიშვილს აქვს ქრისტეზე ჰოი რა კარგი საჩინო, რა ავად მიგიჩნიესო და შურითო, მაიცე როგორ არის? ბოროტისაგან კეთილი შურით ვერ გაგარჩიესო. აი რატომ აწამეს მაცხოვარას მანუდელა, ა? შურკებმა, გაფუჭებულებმა. რატომ აწამეს და რატომ აწამეს სტეფანე და რატომ აწამებენ ყოველთვის კარგ ადამიანს ბოროტი ადამიანებიც მანუდელა? ეს არის შური და ხო, ბაბატია შურიანებმა და ხედავდა მის სახეს, როგორც ანგელოზის სახეს. ამას რომ ისმენდნენ, გულზეს კდებოდნენ, ტკბილებს აღჭედნენ მასზე, ხოლო მან აღსავსე სული წმინდით ახედა საზ და დაინახა ღვთის დიდება და ღვთის მართვი მდგარი იესო და თქვა: აჰა, მე ვხედავ გახსნილ საზ და კაცის ძეს, ღვთის მარჯვნივ მდგომს. მათ ხმამაღალი ყვირილი მორდეს, ყურები დაიცვეს, ეფსულონა დაეცგერენ, გაათლიეს ქალა გარეთ და ქვები დაუშიეს. იუდეველებმა ტანისამოსი დააწყეს ერთი ჭაბუკის ფეხთით, რომელსაც სავლე ერქვა, ანუ შემდგომ პავლე. ესე იგი პავლე მონაწილეობდა სტეფანეს სიკვდილში, წარმოიდგინეთ ძმანო და დანო. ქვას რომ უშენდეთ, სტეფანემ მუხლი მოიყარა, ხმამაღლა შეღალა და უფალო: ნუ მიუთვლი ამათ ამ სოდვას, ეს თქვა და განუტევა სული. ხედავთ ძმანო და დანო, პირველ მოწაფე სტეფანე სადაც არის, იქ პავლია. ანუ პირველ მოწამე სტეფანეს სახელობის ყვარი ანტიოქია, ა? და ნუ პავლე ჯერ არ იყო, ჯერ არ იყო, ესე იგი პავლე მოქცეული, მაგრამ მერე ხომ მოიქცა. ასე რომ სადაც ვახსენეთ სტეფან პირველ მოწამეს პავლეც იქვია. ხოლო სავლე იწოლებდა მის მოკვლას და იმ დღეებში მოხდა იერუსალიმის ეკლესიის დიდი დევნა, სავლე კი არ ბევდა ეკლესიას. შემდგომ პავლე რომ მოიქცა,
ხოლო დაფანტულები დევნისაგან სტეფანეს გამო, რომ მოხდა მივიდნენ ანტიოქიაში. აი ესეც საქმე მოციქულა. აი ამიტომ არის, სადაც დაარქვეს პირველ მოწამეს სტეფანე, იქვე იმ ტაძარს დაარქვეს ანტიოქია. იმიტომ რომ ამით ჩვენმა წინაპარმა ქვათა ხახათით გადმოგვცეს ჩვენ წინაპარი ისტორიას ქრისტიანობის ზვანოთა და ამიტომ იმ ადგილზე რომ მივა ზუსტად საქმე მოციქული უნდა გავიხსენო და ვთქვა აი სტეფანე აწამეს სტეფანის სახელობისა შემდეგ მოწაფეები გაიქცნენ ანტიოქიაში ანტიოქია ქვია ტაძარს ეხლა ვავსებთ ნენელა და უფლის ხელი იყო მათთან და ძალიან ბევრმა იწუნა და ბარნაბა წავიდა ტარსუში პავლეს საძებნელად როგორც კი ნახა იგი ანტიოქიაში მოიყვა აი ტაძარი ანტიოქია აი რატომ არის პავლეს მოციქულის მადლი დავანებული იქ და დიდძალი ხალხი იკრიბებოდა ეკლესიაში და ასწავლიდნენ დიდძალ ხალხს და პირველად ანტიოქიაში ეწოდათ მოწაფეებს ქრისტიანებს ეხა პარალელი გავაკეთოთ ეხა უკვე ნელ-ნელა ხვდები პირველ მოწამის სახელობის ანტიოქია და რამო ახსენეთ პავლეს მადლსაც მანუდა და ანუ რომ ასე რომ უხილავა აი მ ადგილზე როცა მიხვართ ხშირად უნდა მივიდეთ და მიხვიდეთ ზმანოდა დანო ამდი იქ პავლე უხილავა დადის ნამდვილად ზმანოდა დანო ეხლა გადავიდეთ გამალიელზე ვინ იყო ეს გამალიელი ეს თქვენ იცი გამალიელი უდიდესი მნიშვნელობის წმინდანი აი ისევ 60 კულოს დაუბრუნდებ როდესაც მოციქულები ხადაგებდნენ ეს რომ მოისმინეს ანუ ხადაგება ქრისტეს განრისდნენ მოინდომეს მათი დახოცვა დაიჭირეს მოციქულები და რომ კლავ უხადაგებდა პეტრე იოანე და მოციქულები სინედრიონში უხადაგებდნენ ქრისტეს გადაწყვეტეს მათი დახოცვა ხოლო სინედრიონში წამოდგა ერთი ფარისეული დაგანი სახელად გამალიელი და ბრძანა მოციქულები მცირე ხნით გაეყვანათ გარეთ მან კი უთხრა მათ წარმოიდგინეთ ეხა ვინ იყო გამალიელი რომ სინედრიონ მთელი მთავრობა ებრაელების იუდეველების მთავრობას ესე იგი მთავრობამ გადაწყვიტა მოეკლათ მოციქულები ამ დროს დგება გამალიელი და ეუნება ცოტა ხანი გაიყვანეთ მოციქულებიო და უჯერებენ და გამალ ესე იგი რა დიდი ყოფილა გამალიელი და ნახეთ მან კი უთხრა კაცნო ისრაელიტებო დაფიქრდი ამ ხალხზე რას უპირებთ მათ ჩამოშორდით და მოეშვით ვინაიდან თუ კაცისაგან არის ეს საქმე ჩაიფუშება ხოლო თუ ღვთისაგან არის მაშინ თქვენ ვერ ჩაფუშავთ მას და ვაი თუ ღვთის მოწინააღმდეგენი აღმოჩნდეთო ანუ ქვე ტექსტით უთხრა გამალიელმა რომ იქნებ ქრისტიან იქნებ კი არის უკვე იყო მორწმუნე ქრისტე თუ ღმერთიაო ჭეშმარიტიო ვერ ჩაფუშავთ ამ საქმეს ხოლო ქრისტე თუ ღმერთი არ არისო მაშინ ჩაიფუშება თავისთავად გესვით რა გაბედა გამალიელმა ამის გამო კლავდნენ მოციქულებს სინედროში მაგრამ გამალიელის არამხოლოდ გადაწყვიტეს გამალიელის მოკლა არამედ მოუსმინეს გამალიელს და დაუჯერეს და გაიყვანეს მოციქულები გესმით რა დიდი იყო გამალიელი და იცით რატო იყო ასეთი დიდი იმიტომ რომ იმდენად იწოდა არა მარტო გარეგნულა ღვთისჯული რომ შინაარსობრივა და სიღრმისეულად რომ გამალიელი რომ რამე სიტყოდა ყველა იქ ყველა გაჩუმებულიყო იმდენად დიდი იყო ასე რომ გამალიელი თუნდა მიმხვდარიყვნენ ქრისტეს ჭეშმარიტებას ისინი ვერ მიხვდათ მაგრამ ეს ყველაფერი შურით იყო ვინც არ მიიღო ქრისტიანო დაუჯერეს დაუძახეს მოციქულებს და გაუშვეს გესმით ზმანოდა და აი დაი პავლე ისა გამალიელი მეხუთე საუკუნეში ერთ იერუსალიმელ მღვდელს ეცხადება სიზმარში თეთრ წვერით, კვერთხით ხელში და ეუბნება მე ვარ გამალიელი წაგიდე იერუსალიმის პატრიარქს უთხარი მოვიდეს ამ და ამ ადგილზე და იქ არის დაშენებული ნიკოდიმოსის ჩემი სტეფანე პირველმოწამის და ჩემი შვილის აბიბოს ნეშტები და მღვდელმა გაიგუზა და იფიქრა რომ ესო რა არისო მაინც არ მიედო სიზმარს და არ წავიდა პატრიარქი მეორე ღამეს დაეცინა მღვდელს ისევ მოდის გამალიელი თეთრი შესამოსველი და ეუნება იგივეს და საყვედურობს მას რომ არ მივიდა პატრიარქთან მღვდელმა გაიგუზა ლოცვა დაიწყო მაგრამ არ მიაქცია მაინც ყურადღებას
და როცა მესამე ღამეს კვლავ განმეორდა იგივე მაშინ ადგა მთელი და წავიდა იერუსალიმის პატრიარქთან. აი ძმანო და ბრატო, ჩვენ თუ რაღაცას ნახავთ სიზმარში და ვამბობ პირველივე მაი ის გამომეცხადა ღვთისმშობელი, აი ნახეთ სამჯერ მოხდა ერთი და იგივე და ამის შემდეგ წავიდა და მოახსენა ძმანო და დანო, მოახსენა და მოვიდნენ იმ ადგილზე, ამოთხარეს და მართაც იპოვეს ანუ და დანო ეს ნაწილები, რომლებსაც დიდი სურნელი ჰქონდა, დიდი ისა მირონის სურნელი და გადაასვენეს დიდი პატივით ეს წმინდა ნაწილები ძმანო და დანო. აი რატომ არის იქ სადაც სტეფანე პირველ მოწამია, იქ სადაც სტეფანე მოწამეს ტაძარია, იქ გამალიელის მადლიცა. გამალიელი სიზმარში უკვე ბანდებს, რომ როცა კლავდნენ სტეფანეს, ესენი იქ იყვნენ, მათ არ მიუღიათ რა თქმა უნდა მონაწილეობა და შემდგომ სტეფანე წამოიყვანეო და ჩემს ეზოში დავასაფლავეო აქ დამაში. ხოლო ნიკოდიმოს როცა კლავდნენ, ჩემი ბიძაშვილი იყო ნიკოდიმოსიო და მე ვთხოვეო იუდეველებს, რომ არ მოეკლათო და ჩემი პატივით არ მოკლეს. და ის სახში ყავდა ეზოს, ჩემს სახში იყო ცხოვრების ბოლომდე და თავის შვილზე ყვება, რომ მე მყავდაო შვილიო და მიაქციეთ ყურადღება ძმანო და დანო, მიაქციეთ და განსაკუთრებით ახალგაზრდებმა, მე მყავდაო შვილიო, რომელსაც ისევ ზრდიდიო გამალიელი ამბო, თან ეს ხო ჯერ ძველი აღთქმა ძმანო და დანო, რომ დედის მეტიო სქესი დედრობითი არ უნახიო ბავშვს. და აი ჟუყოფის საკამდე სანამ მოვიდო და გარდაიცვალეს ბავში და ესე იგი წარმოიდგინეთ, დედის მეტი არავინ არ უნახე. აი ესეც მინდათ იზრდება. და ჩვენ კიდე რას ვაკეთებთ ზონა და ფეისბუქებში წვები. აი ყოველთვის გაიხსენეთ დაბიბო, გაიხსენეთ გამალიელის შვილი ძმანო და დანო. და ეს ბავში სულ წმინდა წერილს კითხულობდა და სულ ლოცულობდა, სახში რა უნდა გაეკეთებინა წარმოიდგინე. აი არ გადიოდა გარეთ. აი ესეთ სასწაული იყო ეს წმინდანი. ასე რომ ჩვენს ცხეთაში იქ სადაც ანტიოქია აღშენებული პატარა ტაძარი სტეფან პირველმოწამის სახელზე, ეხა ჩვენ უკვე ხვდებით რატომ არის დავალებული გამალიელის მადლიც, აბიბოს მადლიც, ნიკოდიმოსის მადლიც და რა თქმა უნდა სტეფანე პირველმოწამის მადლიც და რატომ არის დავალებული პავლე მოციქულის მადლი. აი ახლა ერთ რამეს წავიკითხავ და ამით კიდევ შევავსებ ამ საკითხს. ისევ კითხულობ საქმე მოციქულთა 22 თავში, როცა დაიჭერენ იერუსალიმში პავლეს, პავლეს სიტყვას ამბობს. მე ვარ იუდეველი კაცი, ამბობს პავლე. კილიკიის ტაძრში დაბადებული, ამ ქალაქში გამალიელის ფეხებთან აღზრდილი. გესმით იმ ხელას, ისეთი კაცი იყო გამალიელი, რომ ამ ებრაელებს ეუბნება, რომ გამალიელის ფეხქვეშაა აღზრდილი. ანუ თქვენი ყველაზე დიდი მამისო. აი რაღაცნაირად პატრიარქს ვეძახი თანამედროვე გამალიელს, როგორც ახლა პატრიარქი რო ახსენოთ და ყველაფერს ასე იწოდა გამალიელი იქ იუდეაში ძმანო და დანო. მამების ჯულში გასწავლული ღვთისთვის მოშურნე, ხედავთ ახლა რო სადაც გამალიელია იქ პავლე მოციქულის მადლიცა. და იმე სანამ გადავიდოდი და დავამთავრებდი თეოდოს დიდის ცხოვრები და ფრაგმენტებს მოვიყვანდი, მე მინდა ერთი რუსი კაცის, რუსი არქიმანდრიტის სიტყვა წავიკითხო ძმანო და დანო სვეტი ცხოველზე და ამით დავასრულე. და თეოდოსიზე მოგიყვებით და დავთანხმდით. საუფლო კვართი საქართველოს ეკლესიის ყველაზე დიდი სიწმინდია. სოფლიო ეკლესიის ყველაზე დიდი სიწმინდია. გესმით თქვენ რა საკდავანებული სოფლიო ეკლესიის ყველაზე დიდი სიწმინდე. პალესტინა ხო არის იერუსალიმი ყველაზე წმინდა ადგილი, სულიერი ცენტრი იქ არის გოლგოთასა და აღდგომის ტაძარს შორის ის არის ყველაზე დიდი, მაგრამ ნივთიერი სიწმინდე ძმანო და დანო ყველაზე დიდია საქართველოს. იმიტომ რომ კვართი იერუსალიმში არ არის. სისხლიანი კვართი თან წარმოიდგინე, კვართი რომელიც ღვთისმშობლებმა მოგზავნა სულიერ თვალსაზრისით, სვეტი ცხოველში დაგძარული კვართი შეიძლება შევადაროთ სულიერ მზეს, რომლის ნათელი უხილავად განეფინება მთელს დედამიწას.
გადმოცემით პარტი ყოვლადწმინდა ღვთისმშობელმა მოგსოვა თავის ხელი. იგი მაცხოვრის სისხლით შეიღება გეთსამანიიდან გოლგოთისკენ მიმავალ გზაზე. ამ სიწმინდის გამოცხეთას მეორე იერუსალიმს უწოდებდნენ. საუფლო პარტმა სულიერი ჯაჭვი დააკავშირა ერთმანეთთან პალესტინა და საქართველო. აღდგომის ტაძარი და სვეტი ცხოველი საუფლო პარტის ზეცად აღმავალი სულიერ ცეცხლის სვეტია. უფრო საკვირველი, ვიდრე ის სვეტი მოსეს და ისრაელს რომ მიუძღოდა სინას უდაბნოში აღქმული მიწისკენ. ცხეთაში ანგელოზები გარდამოდიან მიწაზე, ხოლო ადამიანთა სულები ზეცად მაგდებიან ლოცვის მიერ. არსებობს გადმოცემა, რომ ქრისტეს მეორედ მოსვლის დროს სიდონია მიეგებება მას კვართით ხელში. ესე იგი აქ მოხდება ეს, რომ მიეგებება სიდონია კვართით ხელში. აი რა არის სვეტი ცხოვრი. ცხეთა, სვეტი ცხოვრის ტაძარი საქართველოს ეკლესიის გულია და მისგან გამფენილი სხივები სვეტი ცხოვრის საქართველოს ყოველ ტაძართან აერთიანებს. აი ჩვენი ტაძარიც, მანო დადო. აი ესე ერთიანდება სვეტი ცხოველი და საბურთალოს წმინდა გიორგის ტაძარი და ყოველი ტაძარიც, მანო დადო. მე აქ დავამატებ ერთს ჩვენი ტაძარი, რადგან ვახსენეთ, რომ ჩვენი ტაძარი საოცარ ადგილზეა. აი ესე პირდაპირ წავალთ, ახლა ვიზუალურად იმაში, იმ ტექნიკით, კომპიუტერული ტექნიკით ეს კარგად გამოჩნდება. პირდაპირ აი ეს ჩვენ ზემოთ არის კოლინისა. ისა დიდგორი ზმანოდათა. აი რა საოცარი, აი ეს პირდაპირ ეს რო წავალ დიდგორი და ჩვენი ტაძარი, აი ეს არის შეერთებული ზმანოდათან. აი ახლა ვიტყვი ამ თეოდოს დიდს და დავასრულებ, რომ თუმცა სახეზე გაგხობთ, რომ ყველა ჯერ არ გაგძნახართ და ყველას კიდევ გინდათ, რომ მოისმინო. ერთადერთი ახლა იმას დავამატებთ, რომ ქრისტიანობა ნახეთ როგორ ძალადობით არის ზმანოდათა. ახეთ როგორ მოხდა, დაიბადა მაცხოვარის შობას ისა ბეთლემში დაიბადა, ხო? გავიდა და ყველამ გაიგო რომ დაიბადა მეუფე. ყველამ იცოდა, ხო, იქ ეროდემ ამის გამო რამდენი მოკლა ბავშვი. მაგრამ გავიდა 10 წელი, წარმოიდგინეთ 10 წელი რა ხერ. გავიდა 20 წელი, აღარ მოჩანს ეს ბავშვი. გავიდა 30 წელი და ყველამ დაიბადა. ქრისტემ დაიწყო ქადაგება სამ წელიწად ნახევარი ქადაგა და ჯვარსაცვეს. აღსდგა. მაგრამ მერე მოხდა ესე, გამიდე 1 დღე, 2 დღე, 5 დღე, 10 დღე, 20 დღე, სულ მოფენობა. მანამდე აღარავინ აღარ ქადაგებდა, ხო? 30, 40, 50 ისევ დაიბიჭდეს. დამდროს სულ მოფენობის დღეს გარდამოვიდა მადლი სული წმინდის ამოციქულებზე, დაიწყეს ქადაგება და რას ხედავთ? პეტრემ 1 ქადაგა 3000 შეუერთა, მეორე ქადაგა 5000 შეუერთა, სასწაულები მოახდინეს 10000 შეუერთა და გაგიშდა და დაიჭირეს მოციქული. აი მეორე ჯერ დაჭერა ეს პავლესა, გამალიელი რო დგება და ეუნება გაუშვიდა. და ბოლოს უნახეს, რომ მთელი იერუსალიმი შეიძლება ერთმულა ქრისტესთვის, ადგეს და მოკლეს სტეფანე და დაუცხეს დევნა და გაიქცნენ. დევნილი იქნენ მოციქულები. და ეგონათ, რომ დავამარცხეთ ქრისტიანობაო და გაიხარეს ადღარი, აღარ არის ასეთ ქრისტიანები. ესენი გადავიდნენ, ქადაგებდნენ და 5 წელიწადში მოდის ცნობა, რომ მთელი 6 წელიწადში მთელი ევროპა ქრისტიანული. არაოფიციალურად, მაგრამ უკვე ხო იციან, ხო ვიცით ეს ისტორია. და ხდებ გაოგნდნენ იუდეველებიც. აი რა. და ასე იყო მთელი ისტორიის მანძილზე. აი აქ ბოლოს ტროცკი. თქვენ იცით ესენი ვინ იყვნენ და რა უქმნეს მართლმადიდებლობას. და ამაყობდა ტროცკი და ამბობდა: უკანასკნელ ვდებ ჩამოკიდებ წითელ მოედანზე. მაგრამ თქვენ იცით მე რა ხდება. რა ხდება გინდ რუსეთში, გინდ საქართველოში, გინდ ამ მართლმადიდებლურ ქვეყნებში და გინდ არამართლმადიდებლურ ქვეყნებში. მარტო ამ დევნის გამო, როცა ბოლშევიკებმა დევნეს ქრისტიანები, ამ დევნის გამო კანადაში იყო ორი მართლმადიდებლური ეკლესია. ამ დევნის შემდეგ 20-30 წელიწადში 400 ეკლესია გაჩნდა მართლმადიდებლური მარტო კანადაში, ზმანოდა და ასე შემდეგ. და ასეთი თვისება გამოს იოანე ოქროპირი ჭეშმარიტების. თუ მას დაფლა, თუ მას დამალა, როგორც ცეცხლს, აი თივა მიაყარო და ერთი მომენტი პატარა
დროის მონაკვეთი მართლა გეგონება ჩაფრო ეთივარო დაფარო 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 და ცეცხლი აღარ ჩანს და თქვა დავამარცხე აღარ და ცოტა ხარში რო აბრიალდება ცეცხლი ესეთი თვისება არ და ესე იქნება ბოლომდე ქრისტიანობა ძვანოდა და ეხა თეოდოს დიდი და დავამთავრე რა მინდა მოკლედ გეტყვით მის რატომ მიყვარს ეხა გეტყვით ამ საოცარი წმინდანი უბრალოდ მესამე შემთხვევის დროს გეტყვით ეხა პირველი სულიერ შვილებისთვის რო ესწავლებინა სიკვდილზე ფიქრი ბერები იყვნენ ეს ჩვენც უნდა ვიფიქროთ სიკვდილზე იმიტომ რომ თქვენიცით რა არის შური ეს ყველა ადამიანშია და ამ შურის გამო ურთიერთობებიც კი ჭირს და ხშირად გვეკითხებიან რა უნდა ვქნა რომ შური დავამართო აი ეს ზმანოდან რომ ვიფიქრო რომ არსებობს სიკვდილე ჩვენ მალე გავალ მალე თუ ვიარ ამჩო გავალ ამ ქვეყნიდან და რა რა ისიქშობს ადამიანის რომელიც უნდა მოგდეს შეიძლება შეზიადე ხვალ დღესვე რასასაცილოა რა შური აი როცა გაიხსენებს სიკვდილს და თეოდოს დიდმა ამოთხარა საფლავ და თავის სულიერ შვილებს უთხრა აი ამოთხარა საფლავ მოდი და უყურეთ ხოლმე ამ საფლავს რომ გაგვახსენდეს რომ არსებობს სიკვდილი ხოდა ერთი რამ გამახსენდა ჩავამატებ ძალიან ცუდად არ გამიგოთ ამ საფლავზე მამაჩემი ძალიან ისე საფარი უცნაური კაცი იყო და უცნაური კი არა საფარი ისეთი აი თუ დაესიზმებოდა ვინმე აი ნათესავი მიდიოდა საფლავზე იმ დღეს და დაესიზმა ბებიაჩემი ანუ მის სიბედრი და მამიდა დედაჩემის მამიდა ესენი ორივე ჩვენთან ცხოვრობდნენ არაჩვეულებრივი მოხუცები იყვნენ თამარი და ქეთევანი და ქავსო ქარმუქი და დაესიზმები ეს ორივე და ადგა და იცხებს სამხაც მიდის мама სად მიდიხარ მე უთხარ იმაში მუხადგერჩი უნდა ავიდე ესე დამესიძრა ბებია ბებია კეთო და მე ვთქვა мама არ გაბედო რა რა მუხადგერჩი კარბუქია კარიშხალი ვთქვა მე და დაწუნებული როგორც ავიდო და мамаჩემი წავედი რა საქმე მქონდა და მოვედი სახში ჩი мамаჩემი რა აუ მეთქი ნამდვილად წავედი და გავობედი როგორი კარბუქი ცი აი რა ხები ამოთხარა იმ დროს რუასულა ტაქსი იმ ტაქსის შოფერს უთქვია რომ დაგემოდებიო კაც მაგ რა გინდაო და არა ვარ გეხეთები წადიო რა შეწადიო წასულეს და ნუ ვეღარ განსაზღვრე თქო мама ჩემა და მერე მომიყარო ესე იგი ისეთი კარბუქი იყო რომ უკვე ვტები რა ვეღარაფერს ვეღარ ვაკეთებ ტაქსი იქ არა აღარავინ აღარ არის ფეხით ჩამოსვლა შეუძლებელია და всё მორჩა ვტები იქ ახლა რაღაცას ვერ ამოეფარები და ფიქრობ რა გავაკეთო და მივდივარ უკვე გონია რომ მოვტებიო და ხედავ დიდი საფლავი ამოთხრილი ახალი მამაჩი ერთადერთი ხსნა ეგ იყო რა ესე იგი და იქ რომ კაბუკი როცა დამთავრდებოდა ერთი იქ 2 საათიო ესე მიყვება ჩავწეკიო ადავიდე ხელებიო ისეთი კაბი იყო ამ კაბუკს გადავჭიო და მე რო კაცო როისეკი ამ საფლავში ფიქრობდიო მერთო ესე იგი მეც ხო მოვკტებიო საფლავ ჩამდებ და ისეთი სიკეთე იყო იმდენი რამე იმდენი ბოროტება ჩემში დავამართლო იმდენ რამეზე ვთქვი ვარიო იმდენ რამე მოკლედ სასწაული ყოფილა ზმანოდა დავო რაც мама ჩემო აი ეს ამბავია აქ ამოთხარა ამის მაგრამ რო სული სასარგებლო გენახა ზმანოდა დავო მეორე რაც მინდა გითხრა ის ვინც ხო რა მოხდა ერთხელ ა მაკარი დიდმა იმან თეოდოს დიდმა მეხუთე მეექვსე საუკუნის мама იყო უდიდესი мама უზარმაზარი ლავრა დაარსა იერუსალიმთან უზარმაზარი აი ათასობით ადამიანი ბერი და ერთხელ ხო ამას სანამ ლავრას დაარსებდა პატარა მონასტერში იყვნენ და არ აქვთ არაფერი აბსოლუტურად არაფერი საჭმელი აღარ აქვს და დაიწყეს ორდოდორტვინვა ამ ბერები რა შევჭამოთ რა შევჭამოთ გაადგა და ნახეთ ის ვინც ყვებავდა ძველ ისრაელს უდაბნოში და შემდგომ ცივედი პური დააპურა მრავალი ათასი ადამიანი სახარებაში რო ვიცით გამოკვებავს ჩვენს რამე თუ მას არც ძალა მოკლებია არც მზრუნველობა კაცობრიობაზე რამე თუ ის ერთი და იგივე ღმერთია უგუნითი უგუნისა. ეს რა იდეა იგივე.
ეჩვენს თუ დაგვაკლება საჭმელი, ავიღოთ ეს სიტყვები, გავიხსენოთ ზმანა და დანო და შევწოთ. და მესამე და ამის დავამთავრე. აი რატომ მიყვარს ეს წმინდანი გასახოთ. აი ეს დიდი ლავრა რო დაარსა, ათასობით ბერი იყო. ამ ლავრაში მოდიოდა ღარიბები, უპოვარები, ხეიბრები, ათასი ავადმყოფობა აკიდებული ხალხი და ყველას უშვებდა ამ მონასტერში. ოღონდ და ყველას ატრაპეზებდა, ოღონდ რას აკეთებდა. დაახლოებით ყოველდღე მოდიოდა ასეთი 100 ადამიანი. მიდიოდა თეოდოსი თავის ხელით ფეხებს ბანდა, ამ წყლულებს უშუშებდა. თავის ხელით ყველას, თუ რაიმე ის პრობლემა თვითონ ასივეს აეს მივიდოდა ძმანო და დანო, თვითონ მოეფერებოდა, თვითონ ჩააცმევდა, სველი თუ იყო გახდი და ახალს ჩააცმევდა, ყველაფრით უსრულებდა, პულს მიცემდა საჭმევს, პულს მიცემდა და ისე უშვებდა. და უყვარდათ რა თქმა უნდა თეოდოს დიდი. და ერთხელ მოხდა ტრაპეზზე ერთად იჯდნენ ძმანო და დანო, აი ეს ხეიბრები, ეს თეოდოსი ერთად ჭამდნენ, ერთად ერთხელ მოხდა დიდი შიმშილი და უკვე 100 კი არა, 1000ობით შიერი ხეიბარი ავადმყოფი გაჭირებული მოასწრდა მონასტერს და 1000ობით ვერ გამოკვებავდნენ და ბერებმა ჩაუკეტეს კარი ამ ღარიბებს და თეოდოს უთხრეს, რომ ჩვენ არ ყოფნის საჭმელიო და იმათ როგორ ვაჭამოთ, თუ და განურისხდა პირველად გარს თეოდოს ამ ბერებს. დაგუთხრათ როგორ არ ცხენიათ, გააღეთ ყველა კარები და შემოუშვითო. და ეს საწყლები გააღეს, შემოვიდე და რიგება დაემსკლებნენ და დაჭდნენ. და გააღეთო ისა, ესე იგი სატრაპეზო კარებიო გააღეს და მოულოდნელად პურებით ავსებული იყო მთელი გზარმაზარი სატრაპეზო ძმანო და დაა. აი ესე დააპურა ღმერთმა, გამოიტანეს და დააპურეს ეს და წარმოიდგინეთ ახლა აი რა ყურადღებით უნდა ვიყოთ, რომ თეოდოსი სულიერი შვილებით რა დღეს ჩავარდა, რომ ჩვენ უნდა ჩამოვდოთ და იმათ არ ვაჭამოთ. ა? აი გაჭირების დროს როგორი საქმე, აი ჩაიგეთები და ინუ ჭა და სხვები, რომ ესე იგი ისა ღარიბები არა და შიფშილით კვდები. ა? აი ასეთი იყო თეოდოს დიდი, დიდება ქრისტეს და მის დიდებულ მოწაფეებს და ყველა წმინდანის ლოცვით რაც ჩამოყალიბდა პავლე და გამალიელი და დაწყებული თეოდოს დიდი დათავრებული შეგვეციოს და ისურვოს.